მოგესალმებით მართალის პირძალის გადაცემით. მე გიორგი ტიელიძე ვარ, ჩემთან ერთად არის იური გოგიშვილი. დღეს რამოდენიმე შეკითხვა მექნება ბატონ იურისთან და ვისაუბრებ სხვადასხვა საკითხებზე. Ну, ზოგადად ვხედავთ, რომ მსოფლიო ძალიან არის არეული და რაც უფრო დრო გადის, დღითი დღე უფრო და უფრო ირევა. ძალიან ბევრი კონფლიქტებია ისედაც და ძალიან ბევრი ცხელი კერა ჩდება. ეს რა თქმა უნდა ამ კონფლიქტების მიზეზი არის სიღრმისეული, ერთ-ერთი უმთავრესი მიზეზი არის ეს სისტემა, კაპიტალისტური სისტემა, რომლის თანდევია ეს კონფლიქტები. მე ჩამოთვლას აღარ დავიწყებ იმ გეოპოლიტიკურ კონფლიქტებზე, რომელიც არის. და ბატონო იური ეს ზეგავლენა სახდენს ჩვენს ქვეყანაზე. საქართველოში ძალიან ძიმე მდგომარეობაა. ყველაზე ფალშისაცემი რაც არის, არის ის, რომ ხალხი არის ძალიან დათიშული. პოლიტიკურად, რელიგიურადაც, ასე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, ანუ პატარ-პატარა ჯგუფებს წინამძღვრები ყავთ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ყოჩები, რომლებიც რეალურ გამოსავალს კი არ თავაზობენ, მიერეკებიან ობსკურულისკენ. საზოგადოება გათიშულია, დაშლილია, პოლიტიკურად ძალიან ძიმე მდგომარეობა, ხალხი გამოყავთ ქუჩებში სხვადასხვა პარტიებს, ყველა ემზადება რეალურად 2024 წლის არჩევნებისთვის და იქ გასამარჯვებლად. არავინ არ მიიჩნევს, რომ დამარცხდება, მაგრამ რეალურ გამოსავალს ვერავინ ვერ აძლევს ამ ხალხს. ასევე უნდა ვთქვათ ის საკითხი, რომ ძალიან ეკონომიკური საკითხი არის, ძალიან განწყობებული საქართველოში. აგერ ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად ნამის მთლიანი საქართველოს მოსახლეობა ამ ბანკებისგან, ამ მევახშეებისგან, ასე ვთქვათ, დაკაბალებულია, ასე ვთქვათ, და საქმე იქამდეც კი მიდის, რომ ხშირ შემთხვევაში ხოლმე არათუ ფუფუნების საგნებზე და არათუ კომერციულ დაწესებულებებზე საცხოვრებელი სახლიდან, საცხოვრისებიდან ყრიან უკვე ხალხს. იმის გამო, რომ პროცენტის გადახდები მოახერხეს ელემენტარულად, რომელიც არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ. რას გვეტყოდით ზოგადად, რა ხდება, რაშია გამოსავალი და საქართველოში როგორ უნდა შევაჩეროთ ეს ძალიან ცუდი პროცესები, რომელიც გვიქადის ფაქტიურად მდიდარეულობებს და რის გარშემო უნდა გავერთიანდეთ ხალხი? მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Ну, რა ხდება ქვეყანაში? მუსიკოსები უკრავენ, ტიტანიკი იძირება. მიზანმიმართულად ხდება ქართველი ერის გენოციდი, პოლიტიკურად. ამ საკითხს რო კარგად ჩავწუდებ, ცოტა სიღრმისეულად, ну, ძალიან ცუ ჩავწუდებით, მაგრამ ცოტა მაინც რო მაყურებელს რო წარმოდგენა შეექმნას, უნდა დავბრუნდეთ ცოტა უკან, ასე რომ ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დაშლას უნდა დავბრუნდეთ. როდესაც იშლებოდა საბჭოთა კავშირი, 70-იან წლებიდან დაიწყო მუშაობა საბჭოთა კავშირის დაშლაზე. 80-იან წლებში გეგმა იყო, როგორ უნდა დაშლილიყო საბჭოთა კავშირი. 82-დან 85-მდე მიდიოდა ვაჭრობა საქართველო მისი უნდა ყოფილიყო. Ну, მივიღეთ ამ საკითხს ისე, რომ საბჭოთა კავშირი დაშალეს და ვიღაცამ ვალი მოეხადა. ანუ ვიღაცამ საბჭოთა კავშირი დაშალა და ყავის დასალევად წავიდა. ამხელა ფინანსები ჩავიდა, ეგრე არის, ხო? ანუ იმას ჰქონდა თავისი გეგმები. რეალურად კაპიტალიზმი თვითონ სისტემა, მართვის სისტემა, ეს შექმნილია სახელმწიფოების დასანგრებად. ანუ როდესაც ვიძახით, რომ 85-ში ფული იყო გადახდილი, ასე იგი არსებობდა გამყიდველი, არსებობდა მყიდველი, ხო? აი, ვინც იყიდა საქართველოს და უპირისპირდა ფული გადაიხადა და ვისაც აქვს წვდომა იმ საბუთებზე, ხო, რეალურად, აქ ხდებოდა რა? საქართველოში, როდესაც დაიშალა საქართველოს ქონება, ანუ წარმოებელი ქვეყანა იყო საქართველო, 3/4-დან 4 ტრილიონამდე იყო შეფასებული საქართველოს ქონება. ანუ ის ჩადებული ფული, რაც იყო ჯერ პირველ რიგში, ის უნდა ამოეღო, ეს ერთი თემა. და მეორე, აქ ეს არის გეოსტრატეგიული ადგილია, ერთი მხრივ არის ძალიან კარგი და დიდებული ადგილია, ანუ ვინც მართავს კავკასიას, ის მართავს მსოფლიოს, ასე რომ ვთქვათ, და თუ არა ძალიან საშიში ადგილია, თუ არასწორად გამოიყენეს ტერიტორია. ანუ იმ საკუთების მიხედვით საქართველოს ადგილზე, ქართველი ერის ადგილზე, ჯერ უნდა გაანადგურონ აქ ქართველი ერი, ანუ სხვარჯული ჩანს აქ, იმის მერე მოდის ნამდვილი მყიდველი, მე უკვე იმათ ანადგურებენ. და საქართველოში ჩანს 500,000 ადამიანის რჩება და მითითებული არ არის ქართველია თუ სხვარჯულია. ანუ
როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და მხედველმა იყიდა, ხო? ისე ნუ მივიღებთ ჩვენ რომ იყიდა და დაანება თავი, ანუ ხომ და მომხდარიყო საქართველოს გამოყოფა დიდი იმპერია, რასაც აქვს საბჭოთა კავშირი. ამისათვის საჭირო იყო ისეთი ხალხი, ისეთი ადამიანები იყვნენ საჭირო, რომელსაც მიყვებოდა ერი, წაყვებოდა, ხო? ასეთები იყვნენ შერჩეული, მართლაც დიდებული მოაზროვნეები და პატრიოტი ხალხი, როგორც იყო ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა. როდესაც გამოაცხადა საქართველოს უკვე დამოუკიდებლობა, მერაბ კოსტავა კარგად უჩით მოიცილეს და ზვიად გამსახურდიას დაუდეს გეგმა, როგორი გეგმით უნდა ემართა საქართველოს. რა თქმა უნდა, ზვიად გამსახურდია ამ გეგმას არ დათანხმდა და მაშინ თუ გახსოვთ თქვენ ბუშის, დიდი ბუშის სიტყვები, რომ გამსახურდია დინების საწინააღმდეგო ცურავს. და გამსახურდიას პასუხი იყო მკვდარი თევზები წყალს მისდევენ. და ამიტომ მოიცილეს გამსახურდია, ხო? და ჩამოიყვანეს, მოხდა სახელმწიფო გადატრიალება, ჩამოიყვანეს შავარმაც. დიდი მასობა. ამ დროს კარგად უნდა გვესმოდეს ჩვენ, რომ შავარმაზეს ჰქონდა დიდი გამოცდილება. არა მარტო სახელმწიფოს დანგრევაში, არამედ სახელმწიფოს მართვაში. და როდესაც უაწყობილი ესე რა თქმა სახელმწიფო სისტემა, ხო? უნდა დაეშალა სახელმწიფოს ინსტიტუტები. და რატოც დემოკრატიული ინსტიტუტები ხდა, როგორც ფთავაზობენ, ხო? ანუ იმ პერიოდში ნაყიდი იყო ასე, როდესაც შენ სახელმწიფოს უკვე ყიდულობი გა, ხო, და შენ გეგმები და გასახორცილებელი გა, შენ ყიდულობ მთლიანი გემსახურება უკვე მთლიანი სახელმწიფო უშიშროება, ეგეც წოდებული კაკები, საბანკო სისტემა, ინტელიგენცია, და მათ უკვე შეღწეული ჰქონდათ სასულიერო პირებში, ეკლესიაში შეღწეულები იყვნენ. გახსოვთ კარგად, ასე იგი მე რა ვთქვი, დაიწყო აფხაზეთის ომი, შეგნებულად დაიწყო აფხაზეთის ომი, ანუ შავარდაძის პროვოკაციულმა ქმედებამ გამოიწვია აფხაზეთთან დაპირისპირება, ხო? Ну, ძალიან ბევრი ეს დეტალებს აღარ ჩავწუდები ამ ყველაფერს, მაგრამ როდესაც უკვე დაეცა, ჯერ ისიც არ არის ნორმალურად გამოკოლეული, გამოძიებული, რატო დაიწყო ბრძოლა და რატო დაეცა სოხუმი. და ამის მერე უკვე, ხო? ეს უცა გაჩერდა ქარხნები, ფაბრიკები გაჩერდა. ეგრეთ წოდებული გითხრის, რომ ფული გაბოინდა, იმპერიოდში შეგახსენებთ, რომ როგორც ასეთი მანეთი, იმპერიოდის მანეთი იყო დოლარზე მყარი. უფრო მაგალი კურსი ქონდა. და მანეთმა დაკარგა კურსი. ეწარმოიდგინეთ თქვენ ახლა, ხო? როდესაც ის ფული გამყარებული იყო ოქროთი, ოქრო თითქოს კურსი დაკარგა. Ну ეს იყო ძალიან დიდი სისულელე და იყო ძალიან დიდი ბლეფი, ხო? ანუ მიტანილი იყო ძალიან დიდი იერიში ინტელიგენციაზე. სუსი და საკუთა ყველაფერი იყო გაყიდული, როგორც საბანკო სისტემა ყველაფერი. გახსოვთ ალბათ კარგად, რომ ზუსტად შავარდაძის დროს იყო ამოღებული ეროვნება და მამის სახელი. ანუ სახელმწიფოში თუ ერი არ არსებობს, მას არ გააჩნია თავისი სახელმწიფო. არ გააჩნია მას თავისი ეროვნული საკუთრება. აგრეთვე ამოღებული იყო, გაუქმებული იყო სახელმწიფოს საყრდენი, რაც არის ქრისტიანობა, როგორც სახელმწიფოს წამყვანი რელიგია. ანუ გააუქმეს ქრისტიანობა და მის მაგალითად ჩატარეს რელიგიის წმინდა და აღმსარებლობის თავისუფლება. ანუ ფაქტიურად სანამ ამას ჩაწერდნენ კონსტიტუციაში 2002 წელს, ხო, მანამდე უკვე 40,000-მდე სექტანტი იაჰუველი იყო საქართველოში უკვე რეგისტრირებული, შემოსული. ანუ მანამდე უკვე ეს ნიშნავს იმას, რომ შეღწეული იყო სახელმწიფო თუნდაც რელიგიაში, სახელმწიფო სტრუქტურებში უკვე შეღწეული იყო ყველაფერი, კეთდებოდა. და მოგახსენებათ, ფაბრიკები, ქარხნები, დანადგარები, ის ყველაფერი იყო გაჩერებული და ჯარტის ფასად გაიყიდა და გავიდა საზღვარგარეთ. ხო? იმ დროს უკვე მაინც რაც არ უნდა ვთქვა, ჩვენ ეს იყო ძალიან დიდი მასონი იყო ედუარდ ჩავარდაძე და ინდონეზიაზე ზეწურას მაინც ვერ აკეთებდნენ, იმიტომ რომ ამხელა საბჭოთა კავშირი ჩააბარა, ამხელა ბერლინიდან ჯარი გამოიყვანეს, ესე რომ ვთქვა, ბევრი რაღაც ესეთი გააკეთა, ამხელა საბჭოთა კავშირი დაშალა და ამიტომ ჩაანაცვლეს უკვე, მიიყვანეს უკვე ხელისუფლებაში თავიანთი აგენტურული ქსელი. მანამდისაც რო ვქვა, ჩვენ შავარდაძე თუნდაც გამსახურდია ასე პერიოდშიც, ხო, იმ პერიოდშიც უკვე აქტიურად მუშაობდა იმ დასავლეთის აგენტურული კავშირი, მუშაობდა სხვადასხვაის, იყო უკვე იმაზე ინფორმაცია იყო, რომ გამსახურდია იმ დროის იქ უშიშროებაში ხო იყო ეს უფთახარტი, ყველაფერი გაყიდული არ იყო თავიანთი კავშირებით მოსკოვიდან, რუსეთიდან, ხო, ვინ იყო აქ საქართველოში დასავლეთის აგენტურული კავშირი,
თავიანთი შავი ხრელებით ესე რომ ვქოთ ხო ამათი სიებიც მიიღო გამსახურდია და გამსახურდია უკვე გახდა უკვე საშიში რომ ამ ეს უკვე იწყებოდა მხილება რომელი სპეცსამსახურებისა და ვის ემსახურებოდნენ ეს სპეცსამსახურები ხო ამიტომ მოიცილეს გამსახურდია მერე ასე იგი ინის მერე მუშაობს ერთი და იგივე დასავლეთის ქსელი ესე რომ ვქოთ ხო როდესაც მოიყვანეს უკვე სააკაშვილი ხელისუფლებაში მან უკვე დაიწყო დაჩქარებული ტემპით ამის იკეთება. როდესაც გაუგოდა მას უკვე ორი ვადა, თუ გახსოვთ მაშინ იმ პერიოდში ინტელიგენციას ჩაიცხილებით უწოდა სააკაშვილმა და უკვე ხელისუფლებაში ამის მერე ორი ვადა რომ გაუვიდა უკვე ხელისუფლებაში ისედაც უნდა წასულიყო დაუშვათ ხო და უკვე მოიყვანეს ივანაშვილი. ივანიშვილი მოიყვანეს ხელისუფლებაში. Cargat მოგეხსენებათ იმ პერიოდში ეს უკვე დამალულ ფაქტები არა იმ პერიოდში გაზეთებში იყო გამოქვეყნებული რომ ივანიშვილი ინტელიგენციის უდიდეს ფაქტურად მთლიან ინტელიგენციას ფულს უხდიდა დოლარებში უხდიდა ყოველთვიურად ხელფასს იპოვდა. მოიყვანეს ივანიშვილი, ხო? გახსოვთ ივანიშვილის გამოსვლა რომ უნდა შევიდეთ ჩვენ ნატოში, ამავ დროულად კარგი ურთიერთობა უნდა ქონდეს რუსეთთან, რომელიც არის ყოველთვის შეუძლებელი. ანუ დღევანდელ პერიოდში მიდის ლაპარაკი რომ ოცნება არის პრორუსული ხელისუფლება რომელიც არის ძალიან დიდი ესე რომ ვთქვათ ჩვენა ბლეფი რატო მოდი ვთქვათ უკრაინაში სახელმწიფო გადატრიალება მოხდა 2014-ში და ბრძოლა დაიწყო 2022 წლის 22 თებერვალს ხელშეკრულება გაკ 24-ში უკვე ბრძოლა დაიწყეს ხო მანამდე 2022 წლამდე წარმოიდგინეთ თქვენ როცა მოვიდა უცნება ხელისუფლებაში. დეხლა ატეხილი ამდენი რუსი შემოვიდა და ამდენი ამასაშვლებიან და იმასაშვლებიან. რამდენი კორპუსი იყო აშენებული? ქართოს იმდენი ფული აქვს ნამდვილად რომ ამ ხელა თბილისი რომ გაიზარდა და სურუსებმა იყიდა და ქართველებმა იყიდა რამე? რამდენი პროცენტი ყიდულობდა ქართველი და რამდენი უცხოელი? მოდი გავიდეთ რეალურად და ვიკითხოთ. აბსოლუტურად უცხოელები არიან. ანუ რეალურად მიზდებენ თუ არა იმ გეგმას, რომ საქართველოს ერის გენოციდს აწყობენ, რომ გაანადგურონ. სხვადასხვა მიმართულებით, ხო? მე ახლა კიდე ერთი ყურადღება რაზე გავამახვილე. ამ წინებზე, როდესაც ალტინფოს პირდაპირ ეთერში იყო ერთ-ერთი ცნობილი პიროვნება გამოსული და თქვა, რომ მაისისთვის უკვე ამ ლაბორატორიიდან, სადაც ვირუსებზე და ბაქტერიებზე მუშაობენ, გამოუშვან ახალი ვირუსი, რომელიც ბევრჯერ ძლიერი იქნება COVID-ს. სადაც ჩვენ სპეცსამსახურები. როდესაც ესეთი მდგომარეობა, ანუ ხალხის წინააღმდეგ აკეთებენ ამ ეპიდემიებს უშვებენ, ხო? სადაც ჩვენი ხელისუფლება რა ვქვა ჩვენ. ანუ ჩვენ საქართველოს რეალურად ხელისუფლება არ აქვს. ეს არის სპეცაგენტები, ხო? ყურადღებას გავამახვილებ აგრეთვე იმ თემაზე, როდესაც 2008-ში მოხდა უმი. მაშინ იყო დიმიტრი მედვედევი იყო რუსეთის პრეზიდენტი და მისი გამოსვლა. მას ვქვა სახალხო თაღიარა მე როცა გახდი პრეზიდენტი, დაურეკე სააკაშვილს და უთხარი: მიშა, შენი ქვეყნის ინტერესები დაიცავი და ჩემგან არანაირი პრობლემა არ გექნება. ეს არის ნათქვამი დიპლომატიურად. ჩვენ ენაზე, გასაგებ ენაზე რომ გადავთარგმნოთ, რას არის შეფეს? ცხინვალსაც გიბრუნებ, აფხაზეთსაც გიბრუნებ. მშვიდობის გარანტიასაც დაგიდგები. ოღონდ ნატო ჯარს უნდა შემოიყვანოს საქართველოში. ჩემ წინააღმდეგ ნუიმუშავებ. ამაზე მიიღო კაცრი უარი. ანუ დასავლეთიდან მიიღო კაცრი უარი, რა თქმა უნდა. დასავლეთის აგენტურა დასავლეთის გარეშე ნაბიჯს ვერ ამკავს. ეგ თავისთავად ფაქტია, ხო? აგრეთვე ყურადღებას გავამახვილებ აგრეთვე ისევ და ისევ ბატონი სოსოს შატმერაშვილის განცხადებას. ისევ მოხდეს ატიფოს ეთერში მოხდა. როდესაც თქვა, რომ როდესაც მარგველაშვილმა 2015-ში დაგვიბარა ჩვენ და გითხრა, რომ პუტინისგან მაქვს პირდაპირ შემოთავაზებაო, მომეციო, მოგვეციო თქვენ, მოგვეციო ჩვენ. გარანტიები, რომ ნატოს ჯარს არ შემოიყვანს საქართველოში, თუ გინდათ ევროკავშირში შედით, ამას ჩვენ არ გიშლით, მაგრამ მე უნდა ვიყო დაცული საქართველოდან. და მისი დათის უფროსი თქვია, რომ საქართველოს საზღვრიდან, ხო, 5 სოჭის მხარეზე, 5 კილომეტრშია პრეზიდენტის დასასვენებელი რეზიდენცია. თუ ამაზე წავიდეთ წინააღმდეგი, ჩვენ ნაწილმა უთხარეთ კიო, ნაწილმა თქვეს არა. ანუ ფაქტიურად რა, ციცი, რუსეთმა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველოსთვის ხო დაებრუნებინა თავისი ტერიტორია და აქედან ეხლა დავხოთ გზაზე მიდის მძღოლი დაუსკიდა საბურავი თურმე რუსეთია დამნაშავა ხო ვიცი პუტინი დაუდებდა იქ რაღაცას და გააფუჭებდა რა ვიცი ყველაფერი რუსეთზე ანუ რეალურად რა ხდება
Rusetan ro datbes urtiertoba, anu rusetan ro damqades ketil mezobrodu urtiertoba, ras anichnaps es pirvelikshi. Aramato kodis produktebi shemua iagat. Sitqaze vetsxi, kho? Aramet glexi katsis produktsia gava rusetshi. Anu glexi katsia ro kartoli amoisurkeps, et pir meore Rusetidan shemua asegi sopli marto Europa ki ara. Amerikashits ki sasoplo asegi sasukhebi gadian, gadis rusetida. Da, ce mezobele de vreodată, sunt europeni așa modi, s-a sucheluit tu rasamia, mama s-a scălit pasat, ho? Alu, da, e ceva, s-a prins acolo, zine, bați, da, e ceva. Dar unde s-a șehedat s-a halhi, a geram tema, s-a halhi, ufro, gada, șehedat s-a rialu bazda, intri s-a rusetti, dam corobele ki era. Ce nu, am dar are ce nu te-ai dat, megubaria, pe ei, tu am mua ce nema sa, normalul cu asta zrasit, mi ud gebim, ce cu vaș, dar cum da, ce cu arda, ide și ne interesează, ce cu arda, ho? Dar cum da, ce nu te-ai interesează, Alu, ehlat, am drepti o gadmocema, rogari bașul meu, miro, cartul inteligenței, izgan, miro, șemul tavazevaro, ciamodi, ruseci, davila paracot, șefederas. Atehes ehlat, ehti, am bavilor, rogor și idele baturme, rogarides, da, cartul diaspora, șefederas, rogari bașul meu, premierilor, șefederas. Rato, rato, rom, imitorom, mati, aserocat, gegemed, daimskoreva, ceaimskoreva, absolut, daimskoreva, dar și matele, rialo bagamuci. Anu, asta nu e ok, la drevan de perioci, sakam. Sarmuebeli pepunda, sarmuebeli zelier pepunda, da, angrijes, șemoi pane sakartoloși, asegim soprio savaluto, punde bidantum, soprio zbanke bidan, ave bine sakartolosu, ave bine, este romelic da ile kada zogi ima dibeși cavida, da, djelkaci verga ide, da, sartovia sa itra cavida, eronul bankši, eronul banka ma mi se mereho, gasna tabisi filiale bine, Hati ჩააგდეს ძალიან დიდ ვალებში და იწებენ ამ ხალხის მელამელა ქუჩაში გამოყარას. Ხო? Სამართალი მათი. Რეალურად ჩვენ გვამიყოთ ხო, მე ამ დღეებში უყურებდი გადაცემას, როგორც სამთავრობო ოპოზიციურ არხებზე, თვითონ ეროვნულ არხებზე აცერთ მარშეს თავაზა რეალური გამოსავალი. Ანუ ყველა ჯერობს მათი კანონები, და რაღაც ქართული კანონები. Ერთი რაღაცაც უნდა ითქვას იურე ხო, ცოტა ჩაბერთები რომ საუბარი არის ხოლმე ძირითადად ინდა ტელევიზიებში ყველგან რომ ძირითადი ფუნდამენტი თითქოს ყოფილიყოს იდეოლოგია. ეს იქნება ლიბერალური იდეოლოგია, ეს იქნება კონსერვატიული იდეოლოგია. რეალურად იმას არავინ არ ამბობს რომ ეს იდეოლოგიები არის ზედნაშენი და მთავარი ფუძე საძირკველი არის საზოგადოებრივი პოლიტიკური სისტემა ფორმაცია, ხო, რომელიც არის კაპიტალიზმი და კაპიტალიზმის ცვლილებაზე აქ საუბარი. Ელემენტარული ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ყველაფერი ანუ კაპიტალიზმა ძალიან ცუდი ფორმები შეიძინა, იმიტომ რომ ფაქტიურად შესაჭებელია ასე ვთქვათ, აღარაფერია და როიყვიან ნეოკაპიტალიზმში გადავიდა უკვე. Კი, რა თქმა უნდა. Ანუ მიახლოებით კაპიტალიზმის როგორიც არ ვისაუბროს მოკლედ, რაც რეალურად უნდა განხორციელდეს. Მოდით ვთქვათ ესე. Идеოლოგია, идеოლოგიით ანგრევდნენ ქვეყნებს. Socialismul ideologia, pitunat fascismul ia vot. Ho? Ехла капитализмის идеოლოგია, დემოკრატიის идеოლოგია, ხო? Რომელიც გამოყენებულია სოციალურში, ანუ ეს არის ძალიან დიდი ბლეფი, რომელიც არის ანტიდემოკრატია. Ანტიდემოკრატია, ანუ რეალური დემოკრატია, როგორი თემა იცი? Ჯერ ხალხის ნება დაფიქსირებული, ხალხის ნება ფიქსირდება, ხო? ხალხის ნება. Ამის მერე უკვე ამ ხალხის მიღწევაში ხალხის მიზანი როც არის დასახული, როგორ უნდა მიახციონ ამას, ხო? Პოლიტიკური პარტიების თავაზობენ თავიანთ პროგრამებს. ხო? Ანუ ფაქტიურად, დღემდე სოფლიოში არ არსებობს ნამდვილი დემოკრატია, როდესაც ხალხს აქვს დაფიქსირებული თავისი ნება და მერე შესთავაზოს პოლიტიკურმა პარტიამ თავისი პროგრამა. ეს გააკეთა მარტო პოლიტიკურმა გაერთიანებამ ძლევებმა, რის საფუძველზე ჩატარდა სამგზის ეროვნული ყრილობა. Ანუ პოლიტიკური პარტიები თავაზობენ თავიანთ პროგრამას. Da, ამათი პროგრამა რო თქვა ჩვენ, ხო, დაპირება. Პასუხის მგებლობა არაფერზე არ აქვს აღებული. Ანუ ფაქტიურად ამათ ვიცმოდეს ხელისუფლებაში აქვს განუსაზღვრელი უფლება და ხალხს რეალურად არავინ არ ემსახურება. Რაც შეეხება იდეოლოგიას, იდეოლოგიურ დაშალეს, საქართველოში რო თქვა არსებობს თუ არა იდეოლოგია. რა თქმა უნდა არსებობს. ეს არის ნეიტრალიტეტის განსაკუთრებული სტატუსი. Მე მინდა რომ მაყურებელს არ შეეშალოს ნეიტრალიტეტში. Ეს განსხვავებული ფორმაა, ჩვენ ეს აღსნილი გვაქვს კიდევ, ხო? რაც შეეხება ლიბერალურ ძალებს, ხო?
liberalul zarebis, robcat pe nasepi, ideologii era semidis, o esmidis, un sopliu, epironul, martelogisabis. Erebis, religiebis, ojahebis, sazburebis, cașe, un sopliu, epironul, martelogis, mohdena. Arasa, religiul atpia, anticristes, game peba. Nu vorbim de un sopliu, epironul, martelogis. Dar ce ni, robcat pe nehla, conservatorii mutrobă, cu conservatism. Modul cu care se răsnește în cangul este cu așa conservatism de nișinăs, religii sărbătorile bise tradiții bise dacă să nișinăs, cu religii realul at, cu adamianii care îți au tradiții bise, dar religii bise, cu religia îți au sahemții poți da adamianii îți au, am găsit rășie să cum, dar teli este îți dă mohole buni, dar să cum dacă avșuri daișala, teli ziritadi, să nam este liberalul să nu-i pânne, chiar și supune bășida, trezat. Halkis umbravlosoba, ho isidats konservativuri. Tlianie luavigot chven musulmanuri samqaro ikneba tu chineti ikneba budistuli samqaro danarchinebi. Esen kho liberalot da liberalebi isini ariana. Konservatorebi ariana, ho? Anu, rodesats chven laparakob dagenam temaze, mie svatashuris konservatorul altinfosats uqure, ho? Aranaeri shetavazeba ariqo, akhalis shetavazeba ariqo. Anu, aramina rijaqis im temas, ro gamosavars rogor unda ipes gadarchenili eri. Andakide ყველა კარგად იცის, რომ სამთვის ეროვნული წარმოება ჩატარებული და საქართველოს ისტორიული მიწა-წყალი არის ქართველი ერის საკუთრება. Და მათი შექმნა გაყიდული, გასწესებული წარმეული უკან უნდა დაბრუნდეს. Და რეალურად თუ ვიღაცას უნდა მართალა, რომ ამ ხალხს დაეხმაროს, ხო? Მოდი ავამოძრაოთ. ავამოძრაოთ აი ეს კანონი. Რეალურად აღმოაჩენთ. Გაყიდული, გასწესებული იმ პერიოდში, სხვათაშორის ბატონ აკაკის წერილსა და საზოგადო მოღვაწეს ჰქონდა პასუხისმგებლობა აღებული. Pasuhis nu gebulu bako da gebuli, no? Banki dan vali visat kona gambutaneli. Tu tavi da paroli kona. Iz gan tavi su pelebuli iko, am banke biz, sa banko sistem izgan gada sakhadi saka. Anu, dhez razetse midi se laparaki. Dhez vande periodi da. Laparaki midi, sasegi, elodebian, eseni, arčenep se elodebian, nogori la gebit vizahe, ho? Es pida, djer mat ubrot, šesavan. Ai zarmu idgine, tukaj nekla, cijal sem tavdeba, uriata tu zdovot, tavdeba, napetebi sa zonu, ho? Anu, gaporomeba. სახელმწიფოში სახლების ნაკვეთების მიწის ნაკვეთების გაფორმება სრულდება. Და როდესაც შევეკითხე, ვინც იყვნენ ზუმავები, მოსულები, შევეკითხე, რომ ვინ აფინანსებს აგერან პროექტს, მსოფლიო სავალუტო ფონდი. Და სათაშევი და მსოფლიო სავალუტო ფონდი ის დააყარა კარგი დღე. Ანუ საქართველოს უმრავლესობა, ხო? უვალებშია ჩაძებული. ხოლმე და ზეგრო მოსთხოვა. Და დაარღვიო თავიანთ ხელშეკრულება და მოსთხოვნ ეს ფული, ხო? Este o tlianie, este nacotebi, sahadebi da carho, matile canonebi, viscalși amucideba. Im s-o plio sa valuto, pundis helși amucideba. Am destinat de grasa ketebelu, șetco de est, dar mod este cu atât. Riau atât matia, sahadebi pe usat hoeba, parlamente matia. Absolut urat, zaluan, džarli, poliția, odapel, mat helși, am atât logorul pe rispide, șetco de est, atât unda șetco de est, mod este cu atât. Mat ihides, s-o plio matelu, mihides sa cartelu, ფული გადაიხადა და თავისას რას იმათ კანონები შენ აღიარე და რას იმართლები თავისას რას იმართლები ხო ეს ჯერ პირდაპირ ჯერჯერობით რა თქმის წვრილი მევახშეებია კეთებენ ამას მაგრამ მასიურად ამ დაიწყება ხალხის გამოხარა და მე რას ოკეთეთ მე საქმე დიდია კი ბატონო ახლა სამძის ეროვნული ხელობა ჩატარებული და ხალხის ის რაოდენობა არასოდეს არ გამოვიდა. კი, სახელმწიფოს განცდა ძალიან დიდი მცდელობა იყო, რომ გადაკეტილი იყო ქუჩები და ხალხი არ მოუშვეს, მაშინ კი გასაგებია. მაგრამ რეალურად რო შევხედოთ, ხო, ჩვენ ამ საქმეს რა მოხდა? ხელმოწერებზე, იდეოლოგიაზე ხელი მოაწერეს და თქვენს რომ ჩვენ ეს გვინდა თანახმა ვართ, მაგრამ აღსრულებაზე უკან დაიხიეს, ნაბიჯი არ გადასცეს. გამიგეთ რა შეიძლება საქმე. და თუ საქართველოსი რაც ახდება ხალხსაყრია ქუჩაში, და იწყება ეს მდგომარეობა ვინ არის დამნაშავე? თვითონ ხო ერია დამნაშავე. მოდი დავსვათ აი ესეთი კითხვა. აი მაყურებელს უსვამ კითხვას, გააკეთოს, გამიკეთო კომენტარები, მოგვაწუნდო თავი ისა. მე ვსვამ კითხვას. საქართველოში, რომელსაც საქართველოს ვეძახით ჩვენ, ხო? ამოდენა პოლიტიკური პარტიებია. კეთდება არჩევნები, ხო? ტარდება არჩევნები. რა არის საქართველოში ქართველი ერის საკუთრება? აი ეს დამისახელო. Თავიანთი კერძო საკუთრებას არ ინახი. ეროვნულ საკუთრებაში რა აქვს კარტელებს? საქმეც მაგაში ეროვნული საკუთრება აღარ არის. ხო, ანუ ეს ქვეყანა შენ ქართულს არ გიკუთვნის.
Da, vize meti upleba, cartels, sacatoroși. Ara vize, ho? Dar am arătat meule cuecalis. Ucan da pe uneba să robora pire. Este e tema. Meule, rode sa ce mudia helis uplebaș. Iurde u samartele meu charcuepș. Robora cseven, am geram helis uplebaș. Dar sacatoroș tan mimarteba și kite. Im ze zesahem ci puebs. Da im organizație, ho? Robora cseven, iurde u samartele meu charcuepș. Sacatoroș, iar dacă gahoțiodes, arana e izetura, roborț. Fizicurat, ideologiurat, religiurat, economicurat, tu scoate asta în martul lui. Te rog, ura pe tebe. Mă dăm și pe tine, să am dat. Tu, filața, scalt, dau ca de zox parlamentare, ca să zox, scoate asta, muazmele, politice de unia, poți să-i spui, ca ai să-i spui, am temaze medicinale aparate, da, uite, ce pe tine, da, vin acțiuni, pasul să mă. Mi tu mă dai, ce am temaze, goa, să axmili, rogoț, Sofri Ohani, ce este religia rotcoacena, rogoț, geopoliticuri, toată asta, este și la politicuri, gomare obit, neutralizezi, gansa cu trebuie statuse, ho, moi zi, n-am făcut, n-am făcut, n-am făcut, n-am făcut, da, ce e oba, pe la fel. Da, da, mă dar asta am tauro, organizație, rasali și asta am tauro, ho, ara am tauro, eu tu ara am tauro, mașin, hakis, martis, sistema și eroi, saidane, ratuere, Ese ni arian garedan dakhiravebuli zalebi, garedan martuli zalebia sakartvelos tsinaamde. Da is tipkos is tema ro sitqaze vitakhi ro natsmozdraoba unda gavasamatrot. Su erti da igive khati tariarebs ertmetis nakesaobi akhlo erti isa rodis iqo tavis tqavis unda dakhilo, vin unda dimasakna gavasamatrot. Da amde khas khetseras uchilda ro natsmozdraoba gaesamartlebia. Da bolo-bolo sirtkhilits aris khala saakashvili amdeni khali Imași ca tu, savant opoși, da ce se fac, tica, hoda, bu, televizie, bine, dar are mai treaba, am de cald ce vine, ne-am făcut zile la movida, hoda, ca ar fi la tuies, psihia, dar aca si se are, ca ar fi la bolo-bolo, am si suleli semele, am movida, da e gala, ca fi am si suleli semele, ho? Aia sunt gomare oba, bă, că treaba de perioci, sa cartelul cartelul are putnis, alu, muzicose de ucraven, politicose de ucraven, tavi sa sorte o home, tavi sa cum sa apetebe, Titanic e zile, dar sacatelul gapindu-l, da, zira lui sacatelul zgase la zbule blat, mimartul gomare o bares, dar miza mimartul dat, mi-dis cartel ieres genocidii, ce le zguinda tu argoida, e sa risa rialopa, rialopa. Da, scoate și ures. Rodesa psiho la parac, eu că cu gai și prau că televizei, da, USAID era Santaurobo organizația, romel bas carasca și iasces, matrona sat și iasces, dar rodesa Ima rasam taurubu organizacijam, rambam gara iqo, mekve tvorbchilebi Mindiashvili iqo, kho? Gvarat gamua kveqana tavisi dasqnebi 17-ma arasam imat religiuma konfessiam uatsera kheli. Anu tryali religiuri rats ari dasheli, khristianoba ra dasheli da sva da sva iseri gaertianebulia martmadidobrobis tsina arad. Es USAID afinansebs svatashoris igive lugaris laboratorias visaidanats ushveben ageram virusep da khaps khotsave. Dar romul de robot și cu natura lui este Pentagonul este pe care va copii nebă, dar romul este în Ezahia, ce strategie urmă partenerul. Dar omul scoate și o strategie, ce gauge bani. Am zis pasul, dar o picrete, ce e? Ce și vi s-a gulis cu pe? Cartul era să arate gulis cu pe. Ce e? Tam e întors. Dar strategia era. Cartul era să arate gulis cu pe. Situa partenerul e chineva. E să arate gulis cu pe. Situa. Am uajat o bani midis. Acetele cartul era să arate gulis cu pe. Păi, sunt atabi și nu cum a dat intrat. Dar ce e pe ăla, uțele basco, race idele, arda un cargo, uțele basco, arda aici, cu brzura, uțele ti stina atât. Es mi s-a salvat pe el, atât nota. O, de sens, tavi cu nebas ga uptrine, tavi an tavi ga uptrine. Dar om să chatoane cu esen, iar așa, sandu, partenerul rebe, iar e, ho? Am mi s-a trebuit să dați rebulia, cu es, cu adas, cu amim ar putea bit cartel, uțele bis, țina amdec, mușau, am gada pe neba, ho? Da. Robert, Rodavit, cu ce-mi ticos, conservatorul Mozerov, ura de basa, reacțiune, este ales, realul, zalzelier, zalada, didi zalaris, dar tu imat, cine are testul, imat, zemotke, tu, conservatorul Mozerov, gada pe hale, hehemaș, o, cartelers, gada pe hale, o, realul, cartel, mașin, zalian, tu la țara sa, cartelul și gumarul. Anu, pactiv, la țara, e bine, că, teli, ara sam taurul organizației, ramdenia sa, cartelul și politicuri partii. Dar am deni finanțebia, să cartul odam gata anii, gata anii. Dar am deni chiar finanțebis, conia macheșii e factibil atunci la pere. Dar tu a armocuda, iuri diulat, canonii s-a putut urze. Martis arsebuli sistemi, șețula, șerigeva,
Cartelul, Riava, Pactul, Casa Opiera, Periba, Robots, Prorusul, Ikneva, Prodasalul, Ierumul, Zalebi, Ikneva, Magas, Gartiele, Barmohneva. Amati, Șepsula, Agerul, Pehovet, Sanke, Borzola, Marco, Tigati, Katsebul, Titora, Lacis, Imaze, Trasul, da, Borzola, SRS, Șeuzele, Beri, Șeuzele, Mohdes, Gamar, Pebarmici, Magara, SRS, Mimi, Macinia, Șeuzele, Șeuzele, Tra, Zaliat, Sașiș, Zaraskana, Sakamez, Ubranul, Tema, Zaliat, Vakam, Sopulio, Pirul, Martelobis, Mohdena, Unda, da. Că ți-ar mai bine te hala, ubrano tema arabes. Pito, ruse tatski ga ucuida, ruse tatski ga ucuida, rode sa ruse ci umiru dai scoda, mobilizații, camuț hade baru, dai scoda, sakatul da rugai, ce ne, mehute coluna, te li sakatul ga azi, da. Pito, la ce ce mi ce mi-o mehute coluna, ce mi-e rico, ruse ci umiru, magna, tu am deni care voda. Ce de ise, pito, nima tatska ucuida. Aia sunt gomara, oba sakatul și el, adres. Ami, dar nu știu de mult, mă curăbesc? Da, nu știu de mult, mă curăbesc, mă mai așa pe drept. Care te-a legat?